გამარჯობა, მოგესალმებით ვიდეო ბლოგის მაყურებლებს. დღევანდელი წიგნი სახელად ღრმა მუშაობა ეძღვნება ფოკუს რაიმე საქმიანობაზე ან სწავლაზე და იმ მაღალ შედეგებზე, რაც ამ ფოკუსის მიშობით შეიძლება მივახციოთ ამ სოფლიოში, სადაც ჩვენი უმრავლესობის შეიძლება ითქვას ყურადღება ძლიერ გაფანტულია. Წიგნის ავტორია ამერიკელი მეცნიერი და მწერალი კალ ნიუპორტი. Ის არის ჯორჯტაუნის უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი კომპიუტერულ მეცნიერებაში და ათამდე პოპულარული წიგნის ავტორი. ღრმა მუშაობა ჩემო მეგობარმა რობი სტაინჰაუსმა მირჩია. რობი კარგი ბიზნესმენი, კვლევარი და რამდენიმე წიგნის ავტორია. Ის თქვენ გაიცანით ჩაშან ზაფხულში ვიდეო ბლოგის მაყურებლებმა. Ნიუპორტის ხედვით დღევანდელ სამყაროში, რომელიც უფრო და უფრო მეტად ციფრულ ტექნოლოგიებზე გადადის, ორი ტიპის გამარჯვებულები იქნებიან. ერთი ისინი, ვინც შემოქმედებითად და ეფექტურად მუშაობენ ჭკვიან მანქანებთან და მეორენი, ვინც თავის არჩეულ საქმიანობაში ვარსკვლავები არიან. Ამ ორივე ტიპის გამარჯვებულებისთვის საჭიროა ორი უნარჩვევა. Ერთი არის, რომ სწრაფად ვისწავლოთ ძნელი რამეები და მეორე, რომ ელიტურ დონეზე ვაწარმოოთ სისწრაფისა და ხარისხის თვალსაზრისით. გამიზნული პრაქტიკის არსი ხუთ ნაწილად შეიძლება დავყოთ. Პირველი ის, რომ ნიჭი საკმარისი არ არის. რაიმეში დახელოვნებისთვის საჭირო არის ხანგრძლივი პრაქტიკა, კონცენტრირებული პრაქტიკა. Ბევრი მეცნიერი ამას 10,000 საათის წესის სახელითაც მოიხსენიებს. Მეორე, რომ ექსპერტიზის მისაღწევად საჭირო არის თავდადებული შრომა. Მესამე, რომ თითეული საქმიანობის დაყოფა შეიძლება რამდენიმე კომპონენტად და შემდეგ ამ ცალკეულ კომპონენტებში დახელოვნება და მათი სრულყოფა. მეოთხე, რომ ჩვენ გქონდეს დასახული კონკრეტული მიზნები თითოეული მიმართულებით და მეხუთე, რომ გქონდეს მუდმივი უკუკავშირი, შევაფასოთ ჩვენი პროგრესი თითოეული არჩეული მიზნის მიმართ. Ღრმა მუშაობის არსია, რომ ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე ვიმუშაოთ ძალიან კონცენტრირებულად და წყვეტების გარეშე. ამის ნიმუშათა ნასახსნელად მოვიყვან მაგალითს, რომ სასურველი ადამიანი განმარტოებულად ან მყუდრო გარემოში აკეთებდეს მყუდრო ღრმა მუშაობას და ამასთან ერთად თავი უნდა არიდოს ინტერნეტში სრიალს, იმეილების შემოწმებას, სწრაფი მესიჯების მიღებას და გაგზავნას და სხვადასხვა საცდურებს. ზოგადად ტვინის თვისებაა, რომ დამღალ და კონცენტრირებულ მუშაობას თავი აარიდოს და ყურადღება გადაიტანოს სასიამოვნო და თქო ინფორმაციის მიღებას და ისეთ რამეებზე, რაც ფაქტობრივად იმ ხელს უშლის მის კონცენტრაციას. Მაღალი ხარისხით შესრულებული სამუშაო უდრის დახარჯული დროისა და კონცენტრაციის ნამრავს. Ანუ მაღალი კონცენტრაციით შესაძლებელია ბევრად უფრო დიდი შედეგის მიღწევა, ვიდრე ზედაპირული მუშაობით. თავისთავად ამ შედეგის გარდა უფრო მნიშვნელოვანია მეორე მომენტი. როდესაც ჩვენ გამუდმებით ვაკეთებთ ვიღებთ მაღალ დატვირთვას და უღრმავდებით საკითხს, ჩვენი ტვინის უჯრედებიც გარდაიქმნება და უფრო მაღალ ეფექტურები ხვდები ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. ნიუპორტს მოყავს ცნობილი მეცნიერების და წარმატებული ადამიანების მაგალითები, რომლებიც ღრმად მუშაობენ და ამის საშუალებით აღწევენ წარმატებას. ერთ-ერთი მათგანია ცნობილი მეცნიერი და მწერალი ადამ გრანტი. მისი წიგნი „იფიქრე კიდევ“ შაშან გამიხილეთ ვიდეო ბლოგში რამდენიმე ვიდეოს სახით. ადამის მუშაობა შეიძლება ორ ასეთ ძირითად ნაწილად დაიყოს. ერთი, მას აქვს წელიწადში რამდენიმე თვიანი პერიოდი, როდესაც ის სამეცნიერო კვლევით მუშაობას ეწევა. ამ დროს ის კონცენტრირებული არის საკითხის შესწავლასა და დაწერაზე და ამ დროს ის ძალიან მცირე ოდენობის თითქმის კომუნიკაციას ახდენს, თითქმის წყვეტს ამას და სხვა თვეების განმავლობაში ის ლექციებს კითხულობს და ძალიან აქტიურ კომუნიკაციაშია სტუდენტებთან, გარესამყაროსთან და
ასეთი მიდგომის წყალობით ადამი ერთ-ერთი ყველაზე უფრო პროდუქტიული მეცნიერია თავის დარგში და მეორე და ძალიან წარმატებული ადამიანი ფინანსურადაც და მის მიერ შექმნილი ნაწარმოების ხარისხის თვალსაზრისით და მკითხველების დონის და მეორე მხრივ ის ერთ-ერთი პოპულარული პროფესორია. ამაში თავადაც დავრწმუნდი, როდესაც ჩემი თხოვნით მისმა სტუდენტმა ზურაბ ჩხაიამ კითხვა დაუსვა ადამს და უმალ გვიპასუხა. Შეიძლება გაგვიმართლა კიდევაც, რომ მის კომუნიკაციის პერიოდს დავემთხვიეთ. Ასეთი ну, თქვათ, ადამ გრანტის პროფესია განსხვავდება სხვა პროფესიებისგან. სხვა პროფესია სხვადასხვა ოდენობის კომუნიკაციას მოითხოვს. ასევე განსხვავდება ადამიანების გემოვნება და მიდგომა საკითხების ადგილი, მაგრამ უცვლელი რჩება ერთი პრინციპი, რომ ჩვენი სამუშაო დავყოთ ძალიან მაღალი კონცენტრაციისა და ფოკუსის პერიოდება და აქტიური კომუნიკაციისა და სხვადასხვა საკითხებზე გადართვის პერიოდებად. ნიუპორტი ასევე გვირჩევს, რომ ვიყოთ კარგი გაგები ზარმაცები. ეს ნიშნავს, რომ დავაფასოთ დასვენების დრო. ამაში თავადაც დავრწმუნდი მრავალი წლის განმავლობაში. დასვენების შვიდი პერიოდების მნიშვნელობა სამი ძირითადი მიზეზით შეიძლება აიხსნას. პირველი ის, რომ ადამიანის ტვინს ცნობიერი ნაწილის გარდა აქვს ქვეცნობიერი ნაწილი, რომელიც ძალიან ძლიერია. ბევრი ამტკიცებს, რომ ქვეცნობიერს უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს, ვიდრე ცნობიერს. უნდა საშუალება მისცეთ ქვეცნობიერ ტვინს, რომ იმუშაოს ის ხშირად ბევრად უფრო უკეთესად წყვეტს ამოცანებს, ვიდრე ცნობიერი ნაწილი და ეს განსაკუთრებით ეხება მრავალ უცნობიან რთულ ამოცანებს. და ასეთი ქვეცნობიერის მუშაობის ნიმუში არის ის გადაწყვეტილებები, რომლებიც ღამით ძილში არის მიღებული და მრავალი ასეთი გადაწყვეტილება არის კაცობრიობის ისტორიაში ცნობილი. მეორე მიზეზი არის ის, რომ ტვინს ესაჭიროება დასვენება და აღდგენა. და დასვენებისა და კონცენტრირებული მუშაობის მონაცვლეობა ბევრად უფრო მაღალ პროდუქტიულ და ეფექტურ შედეგს იძლევა, ვიდრე უფრო ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ზერელე ან ნაკლებ კონცენტრირებული მუშაობა. და ბოლოს მესამე. შეიძლება სამუშაო საღამომდე გვიანობამდე, მაგრამ იშვიათად არის, რომ საღამოს გასაკეთებელი სამუშაო ისეთი მნიშვნელობის იყოს, რომ მეორე დღეს გადადება არ შეიძლებოდეს. საღამოხანს დაღლილები ამას ვერ ვამჩნევთ, კიდევ უფრო ვეძალებით ამის გადაწყვეტას. ვერ ვახერხებთ იმ დღესაც დაბალ ეფექტური სამუშაო გამოგვდის და მეორე დღესაც უკვე ჩვენი ეფექტურობა შემცირებულია. ავტორი, ესე იგი, ეს არის საკმაოდ მეცნიერულად კარგად დასაბუთებული მიზეზები თითოეული მათგან. Ძალიან სასარგებლოდ მეჩვენება ნიუპორტის მიერ აღწერილი 4DX ჩარჩო, რომელიც სხვა მეცნიერების შრომებშიც შემხვედრია და პრაქტიკაში განხორციელებასაც ვახდენ რამდენიმე წელია. ეს შეიძლება 4 კომპონენტად დავყოთ. პირველი არის, რომ ავირჩიოთ ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი, ისეთი მნიშვნელოვანი, რომ მან განდევნოს სხვა საცდურები ჩვენს გარშემო და იმაზე დავკონცენტრირდეთ. მეორე, რომ გქონდეს ჩვენი პროგრესის წინსწრები, მაჩვენებელი საზომები. ანუ ისეთი საზომები, მეტრიკები, რომელიც მალევე გვაჩვენებს რამდენად სწორედ მიდის ჩვენი პროგრესი და საშუალებას გვაძლევს, რომ სწრაფად შევცვალოთ ჩვენი ტაქტიკა, თუ რაიმე ისე არ მიდის, როგორც საჭიროა. მესამე, რომ გქონდეს ჩვენი პროგრესის დამადასტურებელი აღმწერელი არტეფაქტი. ეს შეიძლება იყოს ქაღალდზე ჩანაწერი, დაფაზე დაწერილი ან ელექტრონული ჩანაწერი. და მას ხშირად ხედავდეთ. და მეოთხე, რომ უკუკავშირში ვიყოთ ჩვენ შედეგებთან. ანუ თავადაც გავაანალიზოთ გუნდის წევრებთან ერთადაც, რას ვახწევთ რეალურად დასახული მიზნის მიმართულებით. შევხედოთ სიმართლეს თვალებში. ვთქვათ, რა გავაკეთეთ იმისთვის, რომ დასახული ამოცანა გადაგვეწყვიტა და რის გაკეთებას ვაპირებთ შემდეგი პერიოდის განმავლობაში. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. უყურეთ ვიდეო ბლოგს, წიგნებს და სხვებსაც გაუზიარეთ და იმუშავეთ ღრმად.